სხვა და საოცრად ფერადი გარემო, რომელიც საზაფხულო განწყობას კიდევ უფრო ამძაფრებს. აჭარაში ტურისტული სეზონი უკვე ოფიციალურად გახსნილია. მოდით ახლა ერთად ნახოთ, თუ რა დახვდებათ აქ მოსულ ვიზიტორებს. შირებით ბათუმში არაერთი ღონისძიება დაიგეგმა. მათ შორის მოეწყო ფრანების შოუ, ფრენბურთის ჩემპიონატი, ასევე ღია სივრცეები და გასართობი ადგილები აქ მოსული სტუმრებისთვის. საზღვაო ტურისტული სეზონი ოფიციალურად გაიხსნა. ჩვენ სტუმრებს, ფესტივალის სტუმრებს მოუმზადეთ ძალიან საინტერესო აქტივობები. გამართა სპეციალური შოუ პროგრამა, მომზადა სპეციალური შოუ პროგრამა, რომელიც დაკომპლექტდა როგორც ადგილობრივების, ასევე უცხოელი შემსრულებლების მიერ. ზოგადად ფესტივალი დატვირთული იყო საზაფხულო აქტივობებით, გასართობი და სპორტული პროგრამებით. So I remember me and my brother Bob's went to Federal with my dad. And he loved music too, so I listened to a lot of island music as well as classical blues. So different genres of music. And music really continued. ბათუმი ტურისტულ სეზონს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე ხდება. სულ ცოტა ხნის წინ ქალაქმა ეგრეთ წოდებული ტურისტული ოსკარი მიიღო. ბათუმი დასახელდა ევროპის ყველაზე სწრაფად მზარდ ტურისტულ მიმართულებას. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტი, რაც ხელშეუწყობს არა მარტო ბათუმის და აჭარის, არამედ მთელი ქვეყნის ცნობადობის გაზრდას ჩვენ საერთაშორისო ტურისტულ ბაზრებზე. ბათუმი უკვე მყარად იმკვიდრებს ადგილს მსოფლიო და ევროპულ ტურისტულ რუკაზე. სულ სტუმრებს არაერთი აქტივობა და სანახაობა დახვდებათ. ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება სწორედ იახტით გასეირნებაა და აქედან მთელი ბათუმის დანახვა საკმაოდ ლამაზი ხედიდან არის შესაძლებელი. სწორედ ამიტომაც ეს აქტივობა ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელია. აჭარაში ჩამოსულ ტურისტებს ძალიან ბევრი სიახლე დახვდებათ ყველა მიმართულებით. ზღვის მოყვარულ ტურისტებისთვის გვაქვს სიახლეები. ბათუმის ბულვარი სრულიად ნახლდება. მიმდინარეობს სხვადასხვა სამუშაოები, რომელიც გულგრილს არავის არ დატოვებს. წესრიგდება საშხაპეების ველი წერტილები. შესაბამისად ეწყობა შეშემოპირებისათვის ინფრასტრუქტურა. ისინი შეძლებენ არამარტო ზღვასთან ახლოს მივიდნენ, არამედ სპეციალური ეტლებითაც შეეძლებათ ზღვაში შესვლა. ამას გარდა ბათუმის მიღმა ტერიტორიების მიმართულებით გვაქვს სიახლეები, ეროვნული პარკები, სხვადასხვა ატრაქციებს თავაზობენ ტურისტებს. ეს ოფიციალური ღონისძიება ასე დასრულდა, თუმცა წინ მთელი ზაფხული და არაერთი ლამაზი დღე გველოდება, ასე რომ ზაფხული სწორედ აქ და ახლა იწყება.